მე ვარ აფხაზეთიდან და მეც არ გავაგრძელებ. დიდი მადლობა. ჭაგიხუტებით რა. გედაცვალეთ. აი, როგორ გედაცვალეთ. ძალიან მიხარია. ბედნიერები და ნუ ახლა გამარჯობა. და ცხოვრება იყოს როგორ ახარ? უფრო კარგი ბევრად. ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე. აუცილებლად. კივა. როგორც აი ცოცხალ ორგანიზმს ჭრილობად კივა, ისე მკივა. იმიტომ რომ მე მიყვარს ჩემი ქვეყანა ძალიან. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა ქალბატონო ემიგრაცია. რომ ამ ქვეყნიდან მიდიან და რატომ მიდიან, მაგაზე შეკითხვა უნდა დავსვათ. მიდიან იმიტომ რომ უიმედობა აქვთ. ვიბრძოლებთ უკეთესი მომავლისთვის. გაზეთს გადმოგცემთ და ბუკლეტს გაეცანით სახლში როცა იქნებით. მაღაზია თუ არ არის, ესე იგი ვაჭრობაც არ არის, ხალხიც არ არის. უყურებთ, არავინ არ არის, არ მოძრაობს. ის არ არის რაც უნდა იყოს. ჯექე იყოს, ჯანმრთელობა იყოს და ერთმანეთის პატივცემა იყოს. გეთანხმებით. რომელიც რომ ძალიან ძლიერია ეხლა. ანუ ეს ცვლილებების ხასიათზე ხართ, არჩევნებზე მიდიხართ. ეგ უკვე კარგის ნიშანია. გადავიღოთ. მადლობა, წარმატებებს. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა და ბედნიერად.